მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მე ვარ მათე და თქვენთან არის გიორგი ამ ტუტორიალში. მე დღეს გადავიღებ თუ როგორ ჩავაგდოთ ფერბოტი. ეს ჩეთი მუშაობს ადრიბზე, ყველა 100%-ით მუშაობს. მოკლედ ამ ყველაფრის ლინკს დავდებ description-ში, აგერ სამი ლინკი მაქვს და ვიდეოს description-ში იქნება ვისაც სურს გადავიდეს და გადმოაჭიროს. პირველ რიგში შევდივართ ჩვენი ჯეტის მთავარ ფოლდერში, აი მე მაქვს D დისკზე. აგერ აი ეს თოვლის ჯეტია და ახლა რას ვაკეთებთ? პირველ რიგში ვწერთ თვითონ კლეოს. აი ესე დავაყენებ. გადიდოთ. აი ასე. მოკლედ ახლა პირველ რიგში ვაყენებთ კლეოს. აქ დაკლიკებთ ორჯერ. შეეტვირთება. აქ run-ს მიცემთ. აქ ამოაგდებს yes მიეცემთ. მოკლედ, აი აქ რას ვაკეთებთ? აქ ამოვირჩევთ თქვენთვის სასურველ ენას, მე მინდა ინგლისური და დავაყენებთ ინგლისურზე. შემდეგ მიცემთ OK-ს, მერე next, აქ თვითონ ამოვირჩევთ თქვენს ჯეტიას სად არის. ახლა და მიყურეთ, აი D დისკზე მაქვს და ჩემი ჯეტი არის აგერ snow gta by Sandro. და ეგ მეორეჯერ მიცემთ და აი აქ უკვე აი ასეთ რაღაცას რო ამოაგდებს, აქ უკვე მიცემთ აი OK-ს. მე უკვე აღარ დავაყენებ, მაგრამ პრინციპში მოდით განახებთ როგორ უნდა ვქნათ. მერე next-ს მიცემთ, აი ის install და თავისით აყენდება. აი აქ მიცემთ next-ს, აი ამას მე გავთიშავ, თუ გინდათ ჩართეთ, უბრალოდ არის რაღაც ნაწერები, ვინ შექმნა და რაღაცები, აი ამას აჩვენებს. ეს ესეთი არის. მოკლედ ახლა შემდეგ აი ვიღებთ აი ამას სამ ფუნქცს და ჩვეულებრივად ვაგდებთ ჯეტის მთავარ ფოლდერში. ეს მე ჩაგდებული მაქვს და ამიტომ ამომიგდო ეს ასე. აი პირველს მიცემთ და შემდეგ ვქნით აი ასეთ ფოლდერს. აი როგორც ამას წერს სამ ფუნქცს, მაგრამ ამას წავშლით და განახებთ რომ 100% მუშაობს. შევქმნი ახალ ფოლდერს და ვაწერთ SAMP funcs. აი ახლა მიცემთ OK-ს. როგორც ვთქვათ, ეს ახლა იქ დაეწერა. ახლა ეს ორი აღარ ჭირდება, გადავდოთ გვერდზე და მთავარი რაც არის, ეს არის თვითონ ჩეთი. ახლა შევდივართ კლეოში. აი ასეთ კლეოში ეს ჯეტი ას მოყვება მეგობრებო და აი ამას ვაგდებთ აი აქ. აქეთ ვაწკაპებთ და ვსო. ახლა კი შევიდეთ თვითონ ჯეტიაში და ყველაფერს დაგანახავ. აი მოკლედ დავბრუნდით ჩემო მეგობრებო, აი ამ ბიჭმა მომიყვანა, მადლობა მას. მოკლედ ახლა კი განახებთ თუ როგორ 100%-ით მუშაობს ეს. ჩავჯდებით ნებისმიერ ფერმა ისა იმაში ტრაქტორში და პირველ ჩავკვდათ კარი და დავქოქავთ ტრაქტორს და დავაწვივით ყს. აი როგორც ხედავთ, არ კიკავს, არც არაფერი, ჩვეულებრივად მემატება ფული. აი როგორც რას ვიმუშავებ. ახლა ღამეა, ადმინები თითქმის არ არის, მაგრამ მეშინია მაინც ბანი არ დამადონ. სულ ეს იყო, ვისაც მოეწონა შეუძლია დალაიქოს. შემდეგზე არ ვიცი როდის დაიდება, შემდეგ შეიძლება ხვალ ღამე დავდო, ან ზეგ, ან პარასკევს, როცა მეცლება მეგობრებო, მაშინ დავდებ ახალ ვიდეოს. ვისაც მოეწონა დალაიქოს, დასუბსკრაიბოს და გააზიაროს ჩემი არხი გეხვეწებით. შემდეგი ვიდეო დაიდება აუცილებლად 10 ლაიქზე. თუ ეს ვიდეო ავა 10 ლაიქზე, დავდებ მეორე ვიდეოს. და შემდეგ თუ ავალ 10 subscriber-ზე, მას ვიზამ, თუ ენა მებმევა. გავათამაშებ ძალიან ბევრ ფულს, 500 000-მდე გავათამაშებ ფულს და გააზიარეთ მეგობრებო ჩემი არხი, ვისაც მოეწონა არხი, დალაიქოს და სუბსკრაიბოს და აბა ჰე.